სიყალბეა ირგვლივ და მეც არაფერი მაოცებს. ირგვლივ თეთრი ნიღბების ბნელი მასკარადია. ყალბი ქველმოქმედება ყველა კუთხეს იკავებს. ჩუმად ქმნილი სიკეთე სანთლით საძებარია. ახლა ირგვლივ უტიფრად მლიქმნელობა ზეიმობს. დაორღობის კედლიდან ქადაგებენ ლანდები საუკუნის ნახატებს. ეკიდება ობი და სულ ყველაფერს ამარცხებს მოტანილი ამბები. სამართალი ღვთისა და ეკლესიის კარებთან ხალხის მიერ დასჯილი ცოდვილები ცხებულან ღრუბლისფერი სიმუქე და რკინისფერი დარაბა ღმერთის მაძიებელი უკან გაბრუნებულა აქ სიმართლე ერთგვარად თითქოს ყველას მობეზრდა ფანჯრის იქით სეტყვა კი ისევ დაუნდობელი გადაივსო ქუჩები მოძალადე კანონით და ისევ სიძულვილი ხდება ყოვლის მშობელი 1 2 3 და ათასობით კანონი. ხალხის მოკვლა სიტყვებით მონოტონად ქცეულად ყუილების ქარბუქი დატრიალებს ჰაერში, სიმართლე კი მოთმენით გველოდება ჩვეულად, სიყალბეა ირგვლივ და მეც. არაფერი მაოცებს, ყველაფერი მცირეა თავმდაბლობის გარეშე, მაგრამ ისევ მართვადი იმარჯვებს ემოცია და ცოცხალ ადამიანს სიბოროტით ალეშებს ყალბი, თავისუფლება კი მოფენია სამყაროს და ფარული მონობა ჩაგრავს ბნელით სინათლეს, ძლიერდება ნელ-ნელა ჩაგრულთ მხსნელი ეშმაკი და გველურად მოყვება ტყუილ ნარევ სიმართლეს. გარეცხილი ტვინები გარეთ თოკზე ხმებიან, ხვალის ჭეშმარიტებას კი აღარ აყავს მომსმენი, არჩევანი დიდია გასარყვნელი ბავშვების, წიხლნაკრავი ღმერთი კი გველოდება მოთმენით. ახლა მორალს, ტალახს და უღმერთობას ეცვლიან, ბანკომატის პატრონი მოსამართლეს აფრთხილებს, რომ აღარ არის საჭირო დასასჯელი პროცესი, გუშინდელი სიმართლე მათ უტყვიებოდ ჩაცხრილეს, ომის წინა სიმშვიდეს გვატყუებენ უტიფრად, იცოდეთ რომ სიყალბეს აქ სიმართლით ფუთავენ, გუშინდელი მკვლელები დღეს მანტიებით დადიან და ახალ სიბოროტეს კანონებით სჩადიან. ანგელოზთა როლები აქ ეშმაკებმა მოირიგეს, ადამიანობასაც ნაბიჯ-ნაბიჯ გვაცლიან გვაძულებელ ერთმანეთს, ჩვენც ბეჯითად ვსრულდებით, ისინი კი შედეგით კმაყოფილნი არიან. ჩვენ კი უკვე დამშრალნი, ოდეს წყლიან სულებში სიყვარული გაგვიქრა და ვეღარაფრით ვერ ვრჩებით უსიყვარულობისთვის, დავისჯებით ყველა და ღმერთი თუ არ ვიწამეთ, სიკვდილამდე მოვკვდებით. სიყვარული საწყისი ყოველგვარი სიკეთის, სიკეთე კი ძალა ადამიანობისთვის, ადამიანობაა რაც ხელიდან გვეშლება, აი გვეცლება, აი ამას ვკარგავთ და მოემზადეთ ბრძოლისთვის, რადგან ჩაბნელებულ გვირაბში მზე სანთლიდან ამოდის. ბეტონების ქალაქში ყვავილები ფეთქავენ, გაზაფხულის ფერები აქ იასამნით იწყება, აქ კვირტები გაფურჩქნას თებერვალში ბედავენ სკოლის მერხის დროიდან გაკვეთილი ცხოვრება, ხელის გულზე გაშლილი ასახსნელი სიტყვა უკვე დავიწყებული ცარიელი სკოლების თებერვლისფერ რვეულში, როგორც აი ია ამ ცხოვრების გამოცდა, დავალება მთავარი ღმერთის სიყვარულია და ეს ოდენ ჯერ როდეს გადარჩენის ბოლო გზა ელემენტარულია. ღმერთთან უნდა დავბრუნდეთ და სიყვარულის გვჯეროდეს.